არის დიდი მოთხოვნა მთლიანად შევსებულია დევანდელი ძე თქვა გაცხის სურველებით. იცით თქვენ რომ ჩვენ ყველაზე უფრო ასე თქვა ტრაგედია რაც დატრიალდა ახალციხეში, ამან რა თქმა უნდა ძალიან შეუშალა ხელი ახალციხეში აცრების ყველას მიმდინარეობას, მაგრამ ეხლა იმედი მაქვს რომ ყველა ტიპის ვაქცინა არის უკვე ქვეყანაში, ანუ ნებისმიერი ადამიანის არა სურველი რისი ვაქცინის არის ის ვაქცინაა და ვის რა უფრო შეეფერება ის ვაქცინა არის ქვეყანაში ყველგან და შესაბამისად ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ახაც კარგად წავა, კარგად დაიწყო და კარგად გაგრძელდება ვაქცინაციის პროცესი. ზედჯერობით ეს არის კიდევ ვაქცინასთან ერთად თავარი ჩვენი დაცვა. და კიდე ერთი თხოვნა მაქვს ძალიან რომ აი ეს დიდი ქორწილები, დიდი ჭირისუფრები სამწუხაროდ კიდევ რჩება აი გავრცელების ძირითად წყაროდ. შეზღუდვების ეტაპი გავიარეთ, ხო? და ძალიან კარგად იმუშავა ამ შეზღუდვებმა და ეხლა ვიღაცები სწავლობენ სხვის შეცდომებზე. ხო შეიძლება საკუთარ შეცდომებზე ვისწავლოთ და აღარ გავაკეთოთ ის, რომ ერთმანეთის სიცოცხლე და ჯანმრთელობა საფრთხეში ჩავაგდოთ. ჯოხის გარეშე. ჩვენ თვითონ, ჩვენი შეგნები. მეორე ინფიცირების შემთხვევები არსებობს. სამწუხაროდ ასეთ შემთხვევები იქნება, რა თქმა უნდა. ორჯერ აცრივსაც შეიძლება და ემართოს, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ის რაც მთავარია, არ დაიღუპება, არ მოხვდება რეანიმაციაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძალიან დიდ ნაწილს საერთოდ არ დაემართება. ასე ვთქვათ, რეალურად უყურებთ რა ხდება. რამდენი ჩვენი ახლობელი გარდაიცვალა, წაიღო სიცოცხლე კორონამ, ხო? ჩვენ ყველანი ერთად უნდა რაღაცნაირად ისე მივიდეთ ჩვენ ახლობლებთან, ჩვენ ათესაებთან, ჩვენ მეგობრებთან, რომ მაქსიმალურად ყველა იყოს აცრები, რომ მე შევძლოთ რომ ერთმანეთთან მაინც ვიყოთ ხოლმე პირბადის გარეშე. ყველგან საქართველოში ეხლა უკვე თითქმის ნახევარი ყველგან არის შემთხვევების დელტა შტამი, ანუ ეგრეთ წოდებული ინდური შტამი. სამცხე-ჯავახეთშიც ესეა, თუ ყველგან, ნუ თბილისში ცოტა უფრო მეტია სხვა ვიდრე სხვა რეგიონებში, მაგრამ აქაც ნახევარი თითქმის უკვე ეს არის და ეს არის საშიში. ამიტომ უნდა ავიცრათ ყველა, რომ ჩვენი ბავშვები დავიცვათ. તો જેરી બાવშები არიცრება, მაგრამ თუ ჩვენ ყველანი ოჯახში ვიქნებით აცრილები, მაშინ ბავშვებსაც დავიცავთ.